რასოში ჩვენ მერიას აკროზივართ მათხოვრობთ ჩათვალოს ეს მერია რო ჩვენ მათხოვრობთ მათხოვრები ზივართ აკა უხურებ ვეღაცამ გამოიარო შეგეცოდეს და ერთი წვანილი იყიდოს ასე სადუნა წავიდეთ შერები მოკვდეთ მაშინ და საქმო ხელფასები მოგცენ ან დახმარება მოგცენ სახში დავდებით აღარ გამოვალთ იმ ქუჩაში ჩვენ ოჯახს აქედან ვარჩენთ მარტო ცარიელი პური მიგვაქვს სახში ბაზრის ტერიტორიაზეც არ არის არავინ შემოდის იქ მე ავანტყოფი ქალი ვარ ბაზარში ადგილი არ არის მზეში დავჯდე იქ აქ პატარა ჩრდილი ეხლა სახში მივდივარ დილიდან დავდგები აგერ გაფუჭდა წვანილი რამე ფული მაქვს მისემული ვერ გავყიდე გაფუჭდა უნდა გადავყარო დღეს სახში წავიდე წავიდე ისა ზარალითა რაც უნდა იქცელოს ხალხმა პური რითი ჭამოს და ქალაქს არ უხდება უგეთესია სამუშაო ადგილები კონდეთ ბევრი და იმუშავონ მაღაზიებში გარე სავაჭრობა კარგი არ არის თქმა უნდა დავზარალდებით ამით იოჩენთ ჩვენ ოჯახებს პირადად მე ასად არ მუშაობ და დავზარალდები რა თქმა უნდა სახში რომ დავჭდე აკრძალონ ყველაფერი ვაფშე ცხოვრებაც აკრძალონ აიგი ერთი ჰაერიღა გოდაგჩა ამ ქვეყანაზე ეგაც აკრძალონ ეს ავატყოფი ყავს და ჭამებში ფული არ ყოფილით საჭმის ფული საიდან შეგო პირიქით უნდა თელქუჩას უნდა იყოს ვაჭრობა გადასახადი 2000 ლარებია შედი აბა როგორ გადაიხდი აი ჩემი გოგო ვაჭრობს მაღაზიაში 600 ლარია გადასახადი მარტო იმას არ ყოფნის კარგი იდეა საერთოდ გარე ვაჭრობას უნდა გაეწიოს კონტროლი რომელიც არ არის ლამაზი აი არ არის მისაღები. როგორ თქვა, გარემოვაჭრობას დააზარალებს თუ გონი დააზარალებს. მაგრამ უკეთესია შენობაში. აუცილებლად. ჯერ მარტო იმიტომ, რომ ხალხს უშლის სიარულში გავლენა. საშუალებას არ გვაძლევენ და მე მეორეთ რომ დაბინძურებული ეს არის პროდუქტი. ყველაფერი უნდა იყოს დახურულ სივრცეში, მაღაზიებში განთავსებული. ძალიან გვიჭირს, თორე ხო არ დავდებოდით. მართალი მეც არ მომწონს. მე დავდივარ და მეც თვითონ არ მომწონს აი სკარეთ ვაჭრობა, საჭმელია და ქუჩაში ვყიდით. არ შეიძლება ამ იმის ქუჩაში გაყიდვა ამ საჭმელივისა. მაინც რა ქნას ხალხი საწავიდეს, აი რა გავაკეთოთ. ხო ადგილი უნდა კონდეს ადამიანო დაждდეს და ნორმალურად ივაჭროს. მართალი არ არის ლამაზი, მაინც რა ქნას. რა უნდა გავაკეთოთ, აი რა გავაკეთოთ. ხელფასი ჩვენ არ აგვაქვს, სამუშაო არ აგვაქვს. მეც ვეძებ ადგილი ნორმალური ადგილი დადგე ან შიგნით ან რაღაცა ნორმალურად ვივაჭრო ნორმალურად რაღაცა გავაკეთო მაინც არ არის ეგეთი ადგილი ჩემი აზრით უნდა იკრძალებოდეს ნამდვილად იმიტომ რომ მოძრაობას უშლის ხელს თავისი ადგილი უნდა კონდეს ყველა პროდუქტს ან ქუჩაში არ უნდა იყიდებოდეს არ უნდა იმტერებოდეს სუფთათ უნდა იყიდებოდეს უნდა კონტროლდებოდეს ბატონო იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს ხარისხიანი პროდუქტიზე თუ ალაპარაკი. არც ლამაზი არ არის გარეთ რო დგანან. მერიამ უნდა მიაქციოს ყურადღება და დააკმაყოფილონ ადგილი თან ბაზარში ან რაღაცა და თვითონ ადგილი სადაც უნდა იმუშაონ. უნდა იკრძალებოდეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ღიაცის ქვეშ ულაგიათ იქ რძის პროდუქტია, ხორცეულობაა და არ არის ეს სასურველი არც ჰიგიენურია და თავისთავად ბაქტერიებიც ავსია და ან როგორ ყიდულობს ხალხი ამ ყველაფერს. კი, ქვია სოფლის პროდუქტი და კარგია, მაგრამ ასევე დაბინძურებულია ის პროდუქტი, რომ მანქანის გამონაბოლ ქვია თუ ჰაერი და ნათას ბაქტერიას იძენს და თავისთავად სპეციალური შენობა უნდა გამოიყოს, სადაც თუდად ეს სოფლიდან ჩამოსულებს შეუძლიათ რომ თავისი სოფლის პროდუქტით უნაშრომი გაყიდო.